ცირე ინციდენტი მოხდა გარდაბნის რაიონის სოფელ ჯანდარაში. ქართული ოცნების მხარდამჭერთა შეხვედრაზე შეკრებილ მოსახლეობასთან სოფლის რწმუნებული ელხან მიხტიევი მივიდა და ადგილობრივების დაშლას სცადა. ინციდენტის მიუხედავად ქართული ოცნების გარდაბნის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატმა გამოკარეშიძე მოსახლეობასთან შეხვედრა და საარჩევნო გეგმებზე საუბარი შეძლო. არეშიძე სოფლის მოსახლეობის პრობლემები დაინტერესდა და მათი გადაჭრის გზებზე ისაუბრა. ადგილობრივების მთავარი პრობლემა მიწების არ ქონა უმუშევრობა და ბუნებრივი აირის არარსებობა. მიწის პრობლემები აქვს, ზოგიერთ 100 გექტარი, 150 გექტარი მიწა აქვს და ხალხს 1 გექტარი მიწას არ აქვს. მეორე ისა სარწყავი წყალი, რომელიც 75 ლარია გექტარზე, რომელიც ეს სოფლელი ვერ იხდის ამ თანხას. დატერორებული აქვს ადგილობრივი რწმუნებულის და რაიონის ხელისუფლების მხრიდან. ის კი არა პრეზიდენტ რო ჩამოდიოდა ამ სოფელში, პრეზიდენტთან ახლოს ამ სოფლის ერთი მოსახლეობასაც არ და ხალხს თავიდან ეშინია გასაკურველია, გამგებელია, მაინჩეულია, რაღაცნაირი სოციალური პირობები შეუზღუდოს. განწყობა შეშინებულები არის, მაგრამ გასაკურველია, პოზიტიურია იმ თვალსაზრისით, რომ ცვლილებები უნდა